სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომელი ზეწოლის და დისკრედიტაციის მსხვერპლი მისივე კოლეგის მხრიდან გახდა. თამარ ალანია ამბობს, რომ აპარატის თანამშრომელი ლევან პაპავა, რომელთან ერთადაც წლებია მუშაობს, მას სისტემურად ავიწროვებდა, რის გამოც ქალ სამსახურეობრივი უფლებამოსილების შესრულება სტრესულ გარემოში უწევდა. მიზანი მხოლოდ და მხოლოდ ჩემი დისკრედიტაცია და ღირსების შელახვა იყო. იმედი მაქვს, რომ ახლო მომავალში დასკვნაც გახდება ჩემთვისაც ცნობილი და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი საბოლოოდ გადაჭრის იმ პრობლემას, რაც წლებია არის სამწუხაროდ. ლევან პაპავას წინააღმდეგ სახალხო დამცველის აპარატმა დისციპლინური მოკვლევა უკვე დაიწყო. ომბუდსმენის რეგიონალური სამმართველოს კოორდინატორი მთავარ აღთან თანამშრომლის ბრალდებებს უარყოფს და ამტკიცებს, რომ მის წინააღმდეგ ბინძური კამპანია მიმდინარეობს. სახალხო დამცველის მიერ გავრცელებული ინფორმაცია ჩემს მიერ მიცემულ ინტერვიუებთან დაკავშირებით არის აბსოლუტურად არასწორი, ცრუ, რეალურად და ემსახურება ჩემს საქმიანი რეპუტაციის შელახვას. ოსტატურად არის ხაზი გასმული თანამშრომლის მიმართ, ასე ვთქვათ, შესაძლო რეპუტაციის შელახვასთან დაკავშირებით დისციპლინური წარმოების დაწყების ფაქტზე. ვიდრე ომბუდსმენის აპარატი თანამშრომლის ჩადენილ შესაძლო გადაცდომებს დაადგენს, სახალხო დამცველს თავის მართლება სასამართლოში მოუწევს. ლევან პაპავა ლევან იოსელიანს განსხვავებული შეხედულების გამო დისკრიმინაცია შედანაშაულებს და მორალური ზიანის ანაზღაურებას ითხოვს. პაპავა ამტკიცებს, რომ სამსახურში უშუალო ხელმძღვანელის მხრიდან დისკრიმინაციული მოპყრობის მსხვერპლი გახდა, რაზეც სახალხო დამცველს რეაგირება არ ჰქონია. ამ შეფასების რეალური საფუძველი არის ჩემი განსხვავებული შეხედულების, ასე ვთქვათ, ჩემი მხრიდან განსხვავებული შეხედულების დაფიქსირება და განსხვავებული შეხედულების ქონა, ანუ ამ კონკრეტული ნიშნით გავხდი მე დისკრიმინაციული მოპყრობის ადრესატი, კონკრეტულად უშუალო ხელმძღვანელის მხრიდან, რომელმაც მიიღო აბსოლუტურად ეს დისკრიმინაციული გადაწყვეტილება. სწორედ ამიტომ გავხდი იძულებული, რომ სასამართლოსთვის კონკრეტული მოთხოვნით მიემართა და ვარ მოლოდინში, რომ მიიღება ობიექტური და სამართლიანი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად დისკრიმინაციული მოპყრობის შედეგი. კერძოდ, ლევან პაპავას უშუალო ხელმძღვანელს ჰქონდა განსხვავებული აზრის მიუღებლობა, რაც მანამდე რამდენიმე ფაქტში გამოიხატა. სახალხო დამცველმა არაფერი არ გააკეთა იმისათვის, რომ აღნიშნული დისკრიმინაციული დამოკიდებულება აღმოფხვრილიყო. უფრო მეტიც, ამ ნაწილში ადმინისტრაციული საჩივრის განხილვაზე ვითხრა უარი. ომბუდსმენის აპარატი მისივე თანამშრომლის ხმაურიან ბრალდებებს საგანგებო განცხადებით პასუხობს. ომბუდსმენი ამბობს, რომ პაპავას განცხადებები მის წინააღმდეგ მიმდინარე დისციპლინური წარმოების გადაფარვას ემსახურება. საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომლის ლევან პაპავას მხრიდან მედიაში გავრცელებული ინფორმაცია სამსახურში დისკრიმინაციული გარემო შექმნასა და საქმიანობის დაბალი ქულით შეფასებასთან დაკავშირებით ემსახურება მის წინააღმდეგ მიმდინარე დისციპლინური წარმოების გადაფარვის მცდელობას. სახალხო დამცველის აპარატის მოქმედი თანამშრომლის არჩევა თბილისის საქალაქო სასამართლოში უკვე დარეგისტრირდა. ლევან პაპავა ახლა სიმართლის დამტკიცებას სწორედ სასამართლოს გზით ცდილობს.